მეგობრებო, დღეს ჩვენ ბიჭებთან ვიქნებით 24 საათი. ჩვენ უკვე იგი 24 საათი არა, სადაც 11 წუთი. აი რა ზიანობა არ მომკი. ჩვენ იგი უკვე ჩავდეთ მაცივარში. წამოდი მაცივარი ვნახოთ. მე მომეჩვენა მაგნაგავი ბავშვი. აქ არის. მაცივარში დევს. მაცივარში მოდი ახლა ნაგავში ჩავაგდოთ. აა მოდით, ეს აქ უნდა იყოს უნაში ეგ ნაგავი ბავშვი. ვა, ჩემი ჭამა ნაგავმა. დედამისმა არ წამოდი, წავიყვანო და პამპერსი გამოვიცვალოთ. წამოდით ტუალეტზე დავდოთ, აქა დავაგდოთ ეგ ბავშვი და დაიდინებს. შენ ბიჭო დაწექი შენ. ავალი, წავა რაც შედილს. მაცა, მაცა. ამას დავაძინებ ახლა. მოდი პამპერსში. არ რატო არ იღებენ ნაგავი პამპერსს? კაი, წამოეთრი შენ მაშ. ნახეთ მეგობრებო. აი ჩვენ ხო კაი ადამიანი არ ვართ. ვა, რა ძაღლი ის რა კატა. ნაში, ნაში, ნა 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 მოკვდი შენ ნაგავი. უ ახლა ამბავს შევუქნა. დავაძინო? ჯერ უნდა აჭამო შენ ლენჩო ამბობ. მერე მკვდარი იყო სიკვდილი და შიმშილი და მოკვდეს. დავაგდოთ? მე ძრე უნდა ჩაუსხა მაგას ტრაქში. სადაა მერე ძე? რა თქმა უნდა მაცივარში. რა თქმა უნდა უნაში. აი ამ ფრიკო კამელოში. მოვედი, მოვედი, ჯო. მეგობრებო, თუ ვიც იცით თუ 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 საღურ ნახე რა მაგით დაალაიქოს ეგ ვიდეო. თორე იქნება დუგუცი ბავშვი. თორე იქნება თუ ჩაისვა რა. კაკას ხსენება ჩაიჯვა მაინც და მაინც ამ ბავშვმა. ჩაისვა დებილა. დავაგდოთ აქ. და ორ წამში პამპერსი გაიქცევა, იცი? აა მეორე პამპერსი გაიქცევა. ბავშვი აღარაა. გაქრა. გაქრა ეგ ნაგავი. ბავშვი გაქრა. გაქრა იშტერი. იქა როგორ მივიდა? ეს პატარა ნაგავი. დამპალო! დამპალი მივიდები? გამოაჯვი. ვიცი რა გეძინება, მაგრამ მაცადე ვარ. რატო ხარ მოწყენილი შენ ნაგავო? შემუსორო შენ ნაგავო შენ. ო დააძინე მერე. უსორო. წავედით დავაქირავ. ო დააძინე მერე ჩემი ჯერია. არა. რა იღიმი ხარ შენ ნაგავო? არ უნდა იღიმო, იცი? აუ გაგრეცხავდი, მაგრამ ბავშვის ოთახში უნდა შეგაყო. სადაა ძმა შენი თორე? ბურო ბალონი ლულო. ის არ მოუყვე რა. აუ ეხლა მომიცი ბიჭო. გაჩ ეს გაჭრილი მომიყო. რა, ეგი არ უნდა რა ეს არ მოუყვა თორე კატას მოკლებს მაგის დილში. რა მას მოკლავს ამ კატას. იგი რა კატა და? მეგობრებო, ეს ბავშვი არის ცოტა მძიმეა. მას ავუწიოთ. შენ ნელა გადავიღოთ? რატო? კაი, გამოვიდე მე. გამოვიდე რა, გამოვიდე. გაბი რო მეგობრებო, თუ ამ ვიდეოზე იქნება მაინც 20 დალაიქება. ჩვენ გადმოვიწერთ გადმოვიწერთ შინელა და იქნება მაგის დახურვა. და მაგის ეგ მე ახლა ვხედავ იმ ქათამს, რომელიც შინელა გალავშია. იქ ბავშვი. დინავს ამოყენებს. ვიდეოში არ შეიძლება ძმა ისე თუ ეს იყვები თქო. ახლა ეს ახლა ეს კატა. რა მოიწყენა ამ კატა. მე წავედი მე. მე ვერ მეც მინდა თამაში. და ეხლა ძირს ჩავალ და ბავშვი ძირს დაფუძნება. ძირს მოკლავს. მე პამპერსი მინდა მოგობრებო, რატო ვარ დიდი პამპერსიანი, რატო არ ვარ ეხლაც? ჩავეფ ეგეთ სიცხეში მეგობრებო. ფსება უკვე. ხალხმა აუზე გვინდა სასწრაფოდ რომ ჩავხტე. ხო. ბიჭო, სიცხეა და აქ მეგონი უნდა შევჭამოთ ყველაფერი. შენ ლენჩო, ბურგერი უნდა ააწყო. მალა? მე და აა მაცა ვიცი ბურგერი პური სადაა? მე და მოგცემ. მაცადე პურს მოგცემ. მაცადე ბიჭო. წიგნები რა თუნდა კუთვნაში ვინ დებილი. შენ დებილო. ო დებილი. აა ივე და ვინ ნუ ეს ვინ დავდო მანდ? იმ ბავშვმა? ის პატარა კაკაშიანი ბავშვი.. შენ ბომბოდილი კროკოდილი ხარ? მერე შენ გალავს მართლა გაჩვენებთ და ჩვენ იგის მოკლავთ. ხო ალე? ჩუ მაგ მაცადე ამ თევზში. ეხა ალე ორ წამ გარეთ გადი და ბოლოში და გვხვდება. ზემოთ ადი აბა თუ ძინავს. არ ძინავს. იმიტომ რომ დახურული მაქვს უკვე ეს თამაში. და არ ძინავს ამბობს. კარი არ იღება. და ეს ბავშვი მოგკლავს ეხა. სკოლაში არ შენ მომკლავ და შენ დედას ვეტყვი. პარი თუ მაინც ვიქნები, მაინც ვეტყვი. აქ ვიცი. სკოლაში ტირილი არ უნდა გავიგოთ, გაიგე? ამის არ მიგეწონია. აუ გაიღვიძა, ეხა დაგვერხა, ბავშვმა გაიღვიძა. მე შენია. მეგობრებო, მე გული მეფეთქდება მაგ ბავშვმა მომკლავს მეშინია. ბავშვი როგორ მომკლავს, გაბრი შტერი ხარ. შეწი. მეგობრებო, ბავშვი როგორ მომკლავს ის შტერი ვარ კაცო, მომკლავს ის ვარ ქალუსია სიდრილებში. აი, პამპეში ერთი მომთხასო კარია. ე, კარი რატო არ იღება? ჩაგვიკეტა და ეხა რაღაცა აბლაბა და აბლაბა და სიზამს და გააღებს. ვიცი რა სიზამს. მოკუკავს და გააღებს. ვიცი ამას რა სიზამს ის ნაკავი. უკვე პამპერსი მინდა იმიტომ რომ ვიკუყე. ეს ერთისა შიშია. დო რე მი ფა სო ლა სი. დო სი ლა. რა უნდა ვქნა მეგობრებო? მეგობრებო, შენი რა გავუსხედავთ? ისა დებილი ხარ ბიჭო რას იტყვი? ბებო. რა გავი ბავშვი. ეჰე, სიმონ! თუმ მეგობრებო, შუქი. ქათუ თუ. აუ კარი რატო გასაღები უნდა იპოვო. მაცადე ვიცი. ვიცი ეს ნაგავმა წაიღო გასაღები. კარი რატო გავკეტე? ნეგამბლაბო. აბა გარეთ გადი. და ეხა ის კარი სადაც იღება. მეჭინია ბიჭო. მეჭინია ეს. არ იღება მაინც. მეგობრებო. გამოვარდა. ეხლა რო ალე გამოგივარდე რომ მოგახტის. აი მინიმუმ 20 ლაიქი გვინდა, რომ გამოვიდეს მომდევნო სერია. გამოვიდა. ანუ იტყვიები ბიჭო. გეშინია. ი რას მაშინებ ბიჭო? შტერი. აბა ტელევიზორი ჩართე. აა ჩართულია. რა ხდება ბიჭო შავი არ იცი? აქ ქურება შუქი და ჩნდება. ხო არ ზის აქ. მიზინიო. აქ რა ხოდი ხტება აქ ხოდი ის ხო? მიშინია. ერთი უქნიდან აა ეს მოვიდე. აა გამარჯობა ბიჭო. ძმა კაცი ვარ ქვენი მოკლად მინდა. ხედავ. რას ხედავ რას იტყვი? კაი, აბა მეორე სართულზე მართლა ადი. აუ არ მინდა ბიჭო მეშინია. იზმება და კარი გაეღო და ძინავ. ნუ რა ძინავს ბიჭო მან ის ძემანებს ძინავს. რა? ძემანებს ძინავს ვამპირებს ეგ. ბავი ძინავს ზემოთ და არ შეამტვრიე. მოიცა დაელოდე აქ. რატო დაველოდო? დებილი ვარ ხო? მეგობრებო, ეს თამაში ძალიან მეგობრებო, ეს თამაში არ გამოიწეროთ. ამან დაახურა. მეგობრებო, ბიჭო, მდივანზე დაჯექიო და ტელევიზორს უყურეო. არ მინდა დაჯდომა. თამაში გეუბნება. უკან რა მომახტეს ის შტერი ბავშვი? მოგახტა. ე ორი ქათამი. ხედავ. მამალი მეგონა. მამლის გეშინია? იმედი არა მომახვდი. მე მოდი მივიღე ამი ტირილი და მის. რა გატირებს შენ აგავო მუსორო ა? უყურე. ე, კარი თვითონ გაიღო ბიჭო. მოგახტება. მომაგდო შია. შია შენი არა, ეძინება დააბრუნე ლოგინში. არ დავაძინებ ამას. ჩემთან იყოს ფეხებზე მკიდი ამ შტერს. დააგდე ეხლა. სიძილიდან მოკვდეს თუ უნდა. აი მეორე სფერია უკვე მეტი არ შეუშვებს მერე. ეხლა ეს გაგიდემონდება დააძინე თორე. დემონად გადაიქცევა. კაი ძმა, დაგაძინებ. ო დემონი არ გახდი შენ. აი. აი. იწექი. რა სიძინი ხარ ბიჭო? პრობლემები გინდა? მეორე მეგობრებო, ეხლა გამოვა მეორე სერია. გადი იმიდან ოთახიდან და კარი დახურე. არ მინდა. შენი ალექს. კაი მეგობრებო, ეხლა იქნება მეორე სერია. სოიას ვეტყვი რომ გეშენია. ისევ იქ დაჯექიო რა. პაკა პაკა. დივანზე. უყურე? არა, არ გამორთო. მე მეორე სერია.